წელიწადია თითქმის რაც ამ მასალაზე ვმუშაობ პოლიმერულ თიხაზე. Იქამდე მთელი ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა ინტერესები მქონდა, ქცოვა, კარგვა, ფისერებზე მუშაობა და ყველანაირი რაც ხელსაქმეს უკავშირდება, თითქმის ყველაფერი ცოტა ვიცი. Შემთხვევით ნახე YouTube-ზე ტუტორიალი, მე გამოვიწერე მასალა. Тоцаде გამეკეთებინა და გამომივიდა პირველი ვეცდაზე. Მე მეგობრებს მოსწონდათ მოკლედ ეს ჩემი გაკეთებული ნივთები და ჩუქნიდი. Პირველი გავაკეთე ნემსიყლაპია მეგობრისთვის, რომელსაც ძალიან უყვარს ნემსიყლაპიები. ხელსაბამი იყო. Facebook-ზე გვერდი მაქვს ჩემივე სახელით ან ცაბუნია, სახელის მოხდებაზე დიდად არ მეფიქრია ხა ისეთი. Სახელი მაქვს. Ხო, ესეც მეგობრების იდეა იყო. Да, именно, потому что просто подумала, я не нютис гачукевис შემდეგ დრო იყო მოსული და შეიძლება და გამეყიდა. მეგობრებს დაჟინებული თქვენით გავაკეთე მოკლედ ეს გვერდი. ნიუტებს წედი, შეკვეთებსაც ვიღებ და საქართველოს პოსტის საშუალებით ვაგზავნი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ჩვეულებრივ რომელშიც შეიძლება მოკლედ ჩვეულებრივ რომელშიც შეიძლება იყოს გამოყენებული მასალას რომელსაც ვიწერ 110 გრადუსი ჭირდება და ნებისმიერ რომელი გამოგვადგება რომელსაც რეგულირება შეუძლია ტემპერატურის. Ძირითადად ვიყენებ მსგავს ხელსაწყოს, რომელიც მოდელირებისთვის არის უფრო საჭირო. ასევე ნებისმიერ რაღაცა დანაკბილის ჩხრით შეიძლება რომ გამოიყენო, გააჩნი რისი გაკეთება გინდა. ეს ძირითადად არის თქვა ადამიანის სახეს თუ აკეთებ ან რაღაც ამის გამოსაძერწად. Исети профессия мак, რომელიც თავისუფალია ყოველგვარი სიძულვილისგან, სიძულვილის ენისგან და ორიენტირებულია ადამიანის უფლებების დაცვაზე, მათი ინტერესების დაცვაზე. Სწორედ ამიტომ თქვა ძალიან ხშირად ვაკეთებ, თუნდაც ნიუტებს, რომელშიც თქვა ლგბტ დროშის ფერების არის მოკლედ მეგობრებსაც ჩუქნი და შეკვეთასაც საკმაოდ ხშირად მაძლევენ. ასეთი ნიუტების შენს ჩემი ოჯახის წევრებიც საკმაოდ მიმღები არიან ლგბტ თემის მიმართ.